Республикури партиის ოფისი არის ახლა ხაზზე ბათუმიდან და დავით ბერძენიშვილი Республикури პარტიის სიის პირველი ნომერი. ბატონ დავით, საომშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მე ვესალმებ მაყურებელს. ბატონ დავით, თითქმის ყველა წინარე პარტია, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი, მათი პირველი პირი დარწმუნებულია, რომ ის მოახერხებს უმრავლესობის მიღებას აჭარის უმაღლეს საბჭოში. მხოლოდ ბატონ დუმბაძე ამბობდა ხოლმე, ბატონმა დუმბაძემ თქვა, რომ ეს დამოკიდებული იქნება თუ როგორ ლეგიტიმაციას მოგცემს ამომრჩეველი. თქვენ შეგიძლიათ თქვათ, როგორც წესი ბოლოს სვამენ ხოლმე ამ შეკითხვას, მაგრამ მინდა თავშივე კითხოთ. თქვენ დღევანდელი დღით შეგიძლიათ თქვათ, რამდენ წევრზე გაქვთ გათვლა, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში იქნებით წარმოდგენილი? ხო, ღიმილის მომგვრელი, ახლა საუბარი გნებავთ ნაციონალების, გნებავთ ქართული ოცნების, გნებავთ სხვა პარტიების მხრიდან, რომ ისინი მარტო აპირებენ და გეგმავენ უმრავლესობით მოსვლას და რომ კოალიცია დაჭირდებათ. ეს ან არაკვალიფიციურობა, ან ამომრჩევლის მოტყუება, ან ორივე ერთად. ხშირ შემთხვევაში ორივე ერთად არის. რესპუბლიკური პარტია არ გეგმავს არც საქართველოს პარლამენტში და არც აჭარის უმაღლეს საბჭოში ერთპარტიულობას და ერთპარტიულ უმრავლესობას. ჩვენ ამომრჩეველთან გვაქვს მუდმივი კონტაქტი, ჩვენ ყოველდღე დავდივართ ხალხთან, ჩვენ ვართ აჭარაში ყველგან, ჩვენ გვყავს ძალიან ძლიერი მაჟორიტარი კანდიდატები ყველგან 6-ვე მაჟორიტარულ ოლქში, როგორც საქართველოს პარლამენტის კანდიდატები, ისე აჭარის უმაღლეს საბჭოს კანდიდატები, რესპუბლიკელები, კონკურენტუნარიანები ვართ. რა ზონაწონის იქნება რესპუბლიკური წარმომადგენლობა აჭარის უმაღლეს საბჭოში, ამას განსაზღვრავს ჩვენი ამომრჩეველი. ერთინა ვიცი, რომ დაძლეული ხელისუფლება ლევან ვარშალომიძის ისევე ვერ დაბრუნდება, როგორც მამამისის ხელისუფლება ასან აბაშიძე, გურამ ვარშალომიძის ხელისუფლება ვერ მობრუნდება აჭარაში. ეს იყო ავტორიტარული, ცუდი რეჟიმი. ასევე მობრუნდება სააკაშვილის პირდაპირი საპრეზიდენტო, საგუბერნატორო წარმომადგენლის გურამ ვარშალომიძის შვილის, ლევან ვარშალომიძის ხელისუფლება. მე ამას ხარს უსვამ იმიტომაც, რომ ერთი ორჯერ გავატარე და იმდენჯერ ახსენა, რომ უპატრონობაა და უპატრონობაა. ჩვენ პარტნიორობა გვინდა ჩვენ სამომრჩეველთან. რესპუბლიკელები 38 წლის განმავლობაში სულ ამას ვლაპარაკობდით. ჩვენი 38 წელი ნამდვილია, 78 წლიდან იწყება. ნიფტკიცებები გვაქვს იმ წელს გამოცემული ჟურნალების სახით. ასე რომ ბატონი მურმანის 32 წელი ხომ არ იგულისხმეს? უმრავლესობით ნაციონალური მოძრაობა და რა თქმა უნდა ქართული ოცნება. თუ გეგმავს 15 ადგილს 21-დან, ესეც არაკვალიფიციურობის და ამომრჩევლის მოტყუების ერთობლივი მცდელობა არ გამიკვირდება. მათი ლიდერი ისეთებს ლაპარაკობს, რომ ეხლა ტყუილის ტირაჟირებაში სხვებსაც არ უნდათ რომ ჩამორჩნენ. მთავარი დაარსებითი არის ის, რომ ჩვენ რესპუბლიკელები ვართ სულ აჭარის პოლიტიკაში, სულ 80-იანი წლების ბოლოდან მოყოლებული დღევანდელი დღის ჩათვლით. მე ორჯერ მოვიგე მაჟორიტალი ოლქი ბათუმში და ჩემი ხელმოწერაა ბათუმელების სახელით საქართველოს სახელმწიფოს დამფუძნებელ დოკუმენტზე. საქართველოს ბატონ დავით, მე მივხვდი, რომ თქვენი დასკვნა ასეთია, რომ ეს კომპარტია ვერ მოიგო. აჭარის უმაღლეს საბჭოშიც მაჟორიტარად შევედი. ასე რომ ერთხელ მეორე ადგილზე გავედი, ეხლა ბუნებრივია იქნება სერიოზული ბრძოლა, რომელი სიის პირველი ნომერია მაჟორიტალ ოლქში, ვინც აქამდე თქვენ გყავდათ. სადაა ლევან ვარშალომიძე? მე მას მივმართე, რომ ვიყაროთ ერთად ქალაქში მაჟორიტალ ოლქში. ბატონი სურმანიძე არის მაჟორიტარი. სურმანიძე არის, მაგრამ ის არ არის ლიდერი. ის არც პრემიერ-მინისტრია აჭარის, მთავრობის თავმჯდომარე არ არის, არც პარტიული ხელმძღვანელია. და საერთოდ, როდესაც ქართული ოცნების პარტია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, არც ერთი გამონაკლისის გარეშე, არც ერთი წევრი უმაღლეს საბჭოში არ არის მაჟორიტარი და არ არის სიაში ქართული ოცნების. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულ ოცნებას უმუშავია ცუდად.
Գիտրատ ուրման դումբազեմ, թկեն սուտխարիտով, միսի դա կոմպլեկտե բուլի իխո կարտուլի ոսրեմի շեմատ գեն լոբա։ Ավիդա ուրմանի գաղմա նացիլի դարճա մեորեն նացիլի դա այիրի է, իսե դա ձալյան առակվալիպիցի ուրի Հիսլեպիս գանմալովաշի իխո ռեսպուլիկուր պարտիաշի դա սավլով դա ռեսպուլիկուր պարտիաշի, ոտխոզա թերտվեց էլս ռեսպուլիկուրմա պարտիամ, միսի ձալյան սոլիդուրի, 8% յանի ծարմոմատգեն լովիտ, թերտվետկացիանի պրակցիիտ, աճարիս ումաղլես Սավչոշի, դադո աճարիս կոնստիտուցիիս պրոեկտի, սադա չվեն Սամխարյոտ վիտվարտվելոբազ է սավուվրոբդիտ, որիատաս ոտխծելս, չվեն գամարջուվելուլի պոլիտի� իս պրոեկտի ռոմլիթա ծաղակաշվիլի ապիրև դա մի իղոքի դես աճարի սվարդված, չու են վանբով դիտրով մերթի մոզնիլի սոպլի սվարդվար չելվը, չու են որիատաս ոտխսելսած դավդետ կոնստիտուցիիս պրոեկտի աճարի ստատուսի շեսախեմ, մեմ ով դիվար, չեմ սպեգովրևտան էրտատ, աճարի սումաղվե Սավճոշի իմիստրից, ռոմ Սամխարեո թվիտվարդվելովիս թավարի նիմուշի, հետ ալոնի գաղտես աճարա, աճարի սեկսիվ է մունիցիպալիտետի, աճարիս ավտոնումի ուրի ռեսպուբլիկատ, ավտոնումիա կարտուլատ պիտվարտվելոբա, ես շեկմնիս իսետ պիրոբևս, չու են շեկրիտ իսետ պիրոբևս, ռոմ, Աճարի սումաղվեի Սավճոր, ոմելից իրջևը աճարաշիպ ծխորևի Սակարտոյոս մոկալակեևիս միեր, իխոս թվիտ կմարի երթեուլի աճարիս թավրովիս դասակոմպլեկտևլատ։ Մեր դիգի խանի առար կոնստիտուշի, բատում տավի, կենի սաղովիտան Վերցերթի պոլիտիկուրի ձալա, վերց նացիոնալուրի դամասնովին է չեքիտվա։ Բերի շեստով ամովիտա Սակարտոլոս տավրոբիս մետավոս, ոտսա պատարած է սմուն է բուլա դանիշնոտա, մեր էս Սաստրապոտ ասարջևի աղմուշտա տավրոբիս տավիշտ Պատոն դավիտ, թկեն դասկունիտ, վերց կարտուլի ոցնեբա, դա վերց նացիոնալուրի մոծրավովա, վեր մուախերխեպս իսետի ումրավլեսովի շեքնաս, ռոմ իսիխոս ռոգործ պոլիտիկուրի ձալատվիտ կմարիմ թավրովիս դասակոմպլեկտեպլատ որեբիս թանակուալիցի էլ լեբիս, ասուտքոտ ոցնեբիս մոգավ շիրեխարդ ապրիորի, վիդրես խվա պոլիտիկ ուրի ջգուպեպիս։ Այլ է այսաման Սարնիշնովս, չու են գացիլեպիտ մետի իպ ասուկուզ գեպլովա դա գամոստի լեպա գվապս, վիդր է Սակարտվելոս խելիսուպ լեպաս, գանսակութրեպիտ ախալ պրեմիերս, ունենցած մովի դա ձալիան դիդի շեցտոմա, դա ման դանիշնա պատարից է, պրեզիդենտ շեստավազա, պրեզիդենտի դա պրեմիարի տիկլավով դեն, էրտմանչի դար ծմուն է բուլի դագվինիշն է սակ, սորետ ռեսպուլիկ ուրբա պարտիա, ռոմերսա ծաղգս դիդի գամոցտիլ է բա աճարաշի ստաբիլ ուրոբիս Հելիս ուպլեմ ամրոմ, աճարիս պարոբա ունարուաո, դա ամիտով նիշնով, դրցմուն է բուլսով, մերը պրեզիդենտմա, կաջիկտա պրեզիդենտի, մոգլետ, սակմաոտ բևրի շեստոմա դա ուշվա, էրտվա դա մեոր է ախալբե դա խեմծգոնելմա, Երդի ծոտիտ, մեր եմ խրիպ, իս հած ռեգիոն ու դոնեզ է, մոխերխտա, մոխերխտա, դա ես արիս, երդի թվե դարճա, խո, ռու ակտոմբրամդի է, չու են ռա, խոար թուլիտ դղեպ, սոր ամդեխանց գեղոլեպա մինիստրի,
ახალი იქნება კონფიგურაცია, როგორიც იქნება კონფიგურაცია, ისეთი იქნება მთავრობა. რესპუბლიკური პარტია იქნება კოალიციაში მხოლოდ ისეთ პოლიტიკურ ძალებთან, რომელთაც არ ეხოლებათ არაფორმალური მართველები, რომლებიც გათავისუფლდებიან არაფორმალური მართვისგან, გინდა ივანიშვილისგან, გინდა სააკაშვილისგან. არც ერთი და არც მეორე არ არის ლეგიტიმური ხელმძღვანელი საქართველოს დღევანდელი თუ ყოფილი ხელისუფლებისა. ბატონ დავით, თქვენ კოალიციაში უკაცრავად უნდა დავსვა შეკითხვა, თქვენ კოალიციაში იყავით არაფორმალური მართველობის პირობებში, თქვენ როგორ წყვეტით? ჩვენი პარტნიორები იქნებიან. თქვენ კოალიციაში იყავით, კოალიციის შემადგენელი ნაწილი იყავით, როდესაც ივანიშვილი ზუსტად იმ პოზიციაში იყო, როგორშიც დღესაც არის. ანუ თქვენი განცხადებით ის არაფორმალური მართველია. ეს როგორ გავიგოთ? ანუ სამომავლოდ არ ითანამშრომლებთ ასეთი ტიპის პარტიასთან, რომელსაც არაფორმალური მართველი ყავს, ან ერთთან, ან მეორესთან, მაგრამ წარსულში თანამშრომლობდით სადღაც 3-4 თვის წინ ასეთთან? მოდი შევამოწმოთ, აბა ქალბატონოდიანა. 2014 კარგი მეხსიერება გაქვთ თქვენ, ვიცი. გიდასტურებთ პატივისცემას, როგორც პროფესიონალ ჟურნალისტ. 2014 წლის 26 ოქტომბერს რესპუბლიკურმა პარტიამ გამოაქვეყნა განცხადება, სადაც თქვა, რომ ეს კოალიცია არ ვარგა და უკვე მოვიდა დრო, რომ გადავიდეთ ევროპული ყაიდის კოალიციაზე, რომ დეპერსონალიზაცია და ინსტიტუციონალიზაცია აჭირდება კოალიციას. კრიზისი იყო მაშინ კოალიციაში. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარემ ხათუნა სამნიძემ პირდაპირ ტელეკამერების წინ თქვა, რომ ის წინააღმდეგია, რესპუბლიკური პარტია წინააღმდეგია არაფორმალური მართველობის. ეს ტერმინი ჩვენთვის უცხო არ არის. ამასთანავე კრიზისის გადაგორების დაძლევის პროცესში რესპუბლიკურმა პარტიამ ბევრი იღვაცა და ჩვენ რაღაცეები შევძელით. ასეთი სპეციფიკა დაქვდა. 2012 წელს ივანიშვილმა შექმნა მრავალპარტიული პოლუსი სააკაშვილის ერთპარტიული მთავრობის წინააღმდეგ და ჩვენ ვიყავით ამ პოლუსის ერთ-ერთი ძირითადი შემადგენელი ნაწილი, მრავალპარტიული პოლუსის. შემდგომი ამოცანა უნდა ყოფილიყო 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მრავალპარტიულობა, მაგრამ ივანიშვილი შეეშინდა მრავალპარტიულობის, ისე როგორც სააკაშვილი შეეშინდა მრავალპარტიულობის 2004 წლის შემდეგ. ამიტომაც მივიღეთ ჩვენ ვითარება, როდესაც ეს ორი არაფორმალური მართველი საკუთარ პარტიებს მოუწოდებს ერთპარტიული მართველობისკენ, ერთსაც და მეორესაც აწყობს ერთმანეთი მტრის ხატად, მაგრამ მე ვთქვი, რომ ერთიც და მეორეც მაგონებს ნაგვიანებ გახუნებულ, წაგებულ 2003 წლის შევარდნაძეს და აბაშიძეს. ბატონ დავით, შეკითხვა მაქვს. აბაშიძეს ერთმანეთისაგან ტრის ხაზს ქმნიდნენ, რათა სხვა პოლიტიკური ძალები ვერ შემოსულიყვნენ. მე პროგნოზს ვაკეთებ, დაახლოებით ნახევარია იმ ხმების რაოდენობა, რასაც ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ერთად აღებული მიიღებს. მეორე ნახევარი, ეს არის რესპუბლიკური პარტიის, თავისუფალი დემოკრატების, სხვა პოლიტიკური ჯგუფების, მე მომწონს თუ არ მომწონს, იმისგან დამოუკიდებლად 6-7 პოლიტიკური სუბიექტისგან იქნება დაკომპლექტებული საქართველოს პარლამენტი. აჭარაშიც აქვს რამდენიმე სუბიექტს ამის რეალური შესაძლებლობა. მრავალპარტიულობა, კოალიცია, ევროპა, ევროკავშირი, ნატოს ბაზა, ევროატლანტიკური უსაფრთხოება. აი აქეთ ვიდის რესპუბლიკური პარტია. აჭარა არის მნიშვნელოვანი რეგიონი, ძალიან მნიშვნელოვანი სამხარეო თვითმმართველობის რეფორმას განვახორციელებთ რესპუბლიკელები ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ქართული ოცნება იქნება თუ სხვა პარტია იქნება იმისი ის დეპუტატი, რომელიც არ იქნება მართული არაფორმალური მართველის მიერ, შეიძლება იყოს ჩვენი პარტია. ბატონ დავით, ესე იგი თქვენ ახსენებთ წერილს, სიტყვას, ტერმინს დეპერსონალიზაცია და ამბობთ, რომ სწორედ ამას გულისხმობდით, როდესაც დღეს არაფორმალურ მართველობას, რასაც უწოდებთ, ცოტა ხნის წინ მოიხსენიებდით ტერმინი დეპერსონალიზაცია. ასე გავიგე და ეხლა შეკითხვა. მე ბევრი რამ მახსოვს მართლა და მახსოვს თქვენი პოლიტიკური ბრძოლა ასლან აბაშიძესთან, მათ შორის აჭარაში, როცა იქ მუშაობდი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გამართლებულია, როდესაც ადამიანს, რომელსაც მთელი პოლიტიკური ბიოგრაფიის პერიოდში ებრძოდით, შეადაროთ ადამიანს, რომელიც იყო თქვენი მოკავშირე და სულ რამდენიმე თვიარაც აი ამ სამოკავშირეო სივრციდან გამოხვედით? მისთვის უკეთესი იქნება, რომ სააკაშვილი შევადარო? არა, მე გეკითხებით, რახან აჭარაზე ვსაუბრობთ, დიახ.
კი ბატონო, არის ნიშნები რითიც წააგავს ასან აბაშიძის ქმედებებს, იმიტომ რომ არაადეკვატურობა ჩანს ივანიშვილის აი ამ ერთვიან შემოტევაში რესპუბლიკურ პარტიაზე, ამას ლოგიკური ახსნა არ აქვს. ასან აბაშიძის ქმედებებსაც ლოგიკური ახსნა არ ეძებნებოდა. ჩემს შესაძლებლობებს აღემატებოდა, როგორც ასან აბაშიძის ქმედებების, ისე სამწუხაროდ ახლა ბიზინა ივანიშვილის ქმედებების და დაბრალებების და არაკორექტულობის და იმ ტერმინების გამოყენება, რაც მან იკადრა. ერთი ეს. მეორე, რაღაც ნაწილით ის გავს მიხეილ სააკაშვილსაც, რომელმაც ვერ იგუა მრავალპარტიულობა, რომელმაც შემოგვთავაზა რესპუბლიკელებს, რომ დაშალე თქვენი პარტია 2004 წელს. ჟვანიასაც შესთავაზა, ჟვანიამ დაშალა პარტია. ჩვენ არ დავშალეთ პარტია. მაშინ არ ძიძიგურმა დაშალა პარტია. მაგრამ ახლა ქართული ოცნების სიით არის აჭარის უმაღლეს საბჭოში ერთ-ერთი წარმომადგენელი, სწორედ კონსერვატორი ბაციკაძე, რომელიც მოქმედი დეპუტატებიდან არის სიაში. ისეთ ადგილას არ მიწვდება ან არა რომ არის. ასეთ ვითარებაში სააკაშვილივით მოიქცა ივანიშვილი და ამიტომაც ამბობს დათოუსმაშვილის და მეც ვამბობდა სხვა რესპუბლიკელების. ამ თვალსაჩინით ერთ პარტიულობისკენ დაიხია უკან, როგორც სააკაშვილმა, ისე ივანიშვილმა და ამით ის სააკაშვილს დაემსგავსა. ვირტუალური სააკაშვილი არის ივანიშვილის მთავარი სამიზნე, მაგრამ ამასთანავე ვირტუალური სააკაშვილი, ისე როგორც სააკაშვილისთვის ივანიშვილი, არის ერთმანეთის სულის ჩამდგმელი ერთეულები. მათ სურთ ტრის ხათი შექმნან ერთმანეთისაგან და ქართველ ხალხს უთხრან, რომ ამ ორ შორის არის არჩევანი, ცუცსა და ვარეს შორის არის კვლავ არჩევანი. ჩვენ ვეუბნებით, არა, არჩევანი არის, აქვს ადამიანს, ახალგაზრდობას მოუწოდებ, აირჩიეთ თქვენთან ყველაზე ახლოს მდგომი პოლიტიკური პარტია, ჰუმანური ნარკოპოლიტიკის გამტარებელი რესპუბლიკური პარტია, ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანის თქვენ რესპუბლიკური პარტია, ამერიკული ბაზა როგვინდა საქართველოში და ევროპული კეთილდღეობის უზრუნველყოფა როგვინდა, ოკუპანტები რო არ გვინდა, რო უნდა გავთავისუფლდეთ, ასეთი რესპუბლიკური პარტია. ასევე სხვა პარტიებიც მიიღებენ ხმებს. წარღვნამდელი არის მიდგომები არჩევანი ორ პარტიას შორის, კეთილსა და ბოროტს შორის. კეთილი და ბოროტი არ არის ქართული პოლიტიკის ორიენტირები. ივანიშვილი და სააკაშვილი არის წარსული. მათი წარმომადგენლები არიან არაკვალიფიციურები. ბატონ დავით, ხეს ნაციონალურ მოძრაობას აქცია ქონდა. აჭარის უმაღლეს საბჭოდან პოლიტიკას. სად არიან პოლიტიკოსები აჭარის უმაღლეს საბჭოში? აი, ქართული ოცნების წარმომადგენელი პირველ ნომერ ლაპარაკობდა. ძალიან საპატივსაცემო ადამიანია, მე როგორც ვიცი. სამედიცინო პოლიტიკა მაინც იცის? მე არ ვიცი. მისი საქმიანობა ამ თვალსაჩინით მაინდამაინც არ დათყობია. არას ვლაპარაკობ თვითმართველობაზე, საგარეო პოლიტიკაზე. მე ვითხოვ მათთან დებატებს. პირველ ნომრებ ვარშალომიძესთან ვითხოვ დებატებს. მოვითხოვ ამ დებატებს. გამირბის ამ დებატებიდან. ჩვენ არ შეგვითავაზებია, ბატონ დავით, დებატები. ჩვენ ყველა შეგვითავაზებ და ამიტომ ჩვენ გაცვლით საუბარს ყველას ვაცილი, რომ იყვნენ ამოფარებული. საკუთარი თავი კიდევ ერთხელ გააცნონ ამომრჩევალს. ბატონ დავით, თქვენ თქვით, რომ სააკაშვილიც და ივანიშვილიც ეს წარსულია და ეს კეთილ და ბოროტ შორის არ უნდა იყოს არჩევანი. აი, შორს რომ არ წავიდეთ, დღევანდელ შეკრებას მიგანიშნებთ, რომელიც დღეს იყო ბათუმში, ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური შეკრება. ეს შეკრება თქვენ გიტოვებდა შტაბაჭილებას, რომ რაღაც წარსული პოლიტიკური ძალა რამ მხარდამჭერების საკმაო რაოდენობა იყო, რაც ნახეთ, და იქ სხვათა შორის სააკაშვილი ესე ამბობდა, რომ დაინახოს ტერმაც, რომ ძალიან ბევრნი ვართ ამ ტერმინოლოგიას, აი ამ ტერმინებში საუბრობდა ის ოპონენტებზე. მე და არც ერთ სხვა რესპუბლიკელს არასოდეს არ გვითქვამს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ექნება ბარიერის პრობლემა. ამას ამბობდა ივანიშვილი ძალიან ხშირად და ამას ამბობდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები. ძალიან ხშირად ეს არაკვალიფიციური პოზიცია მათ მიერ არის გამოხატული. რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობას შერჩა მხარდაჭერები. 800,000 ხმა გაფორმდა 2012 წელს ნაციონალურ მოძრაობის სასარგებლოდ, 300,000-ის ნიშნულზე ჩამოვიდნენ 2013 და 2014 წლებში საპრეზიდენტო და თვითმართველობის არჩევნების დროს. ისინი რა თქმა უნდა მიიღებენ ხმებს. მეტი ამომრჩეველი
ნაკლები პროცენტი ნაციონალურ მოძრაობას, მეტი ამომრჩეველი არჩევნებზე ნაკლები პროცენტი ქართულ ოცნებას, მე მიმართავ იმ ამომრჩეველს, ვინც ჩვენს გამო, ჩვენს იმედად, სხვა პროდასაული ძალების იმედად, ახალგაზრდების იმედად მოვიდა 2012 წელს ივანიშვილის კოალიციას ვიცა ხმა და რომელიც გახარებული იყო დათო უსუფაშვილის პარლამენტის თავმჯდომარედ არჩევით. მობრძანდით არჩევნებზე, იმიტომ რომ გვემუქრებიან პოლიტიკური წარსულიდან გველაპარაკებიან, ხმა პოლიტიკური სამარიდან, ეს ისმის ქართული ოცნების და ვითომეტეს ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ფორმალური თუ არაფორმალური ლიდერებისა თუ წარმომადგენლებისაგან, ხმა კიდე უფრო ღრმა წარსულიდან, რუსული შოვინიზმისგან, უბლოკო სტატუსიდან, რუსული ბაზების საქართველოში, ამას გვეუბნებიან. ამიტომ უპირველეს ყოვლისა ახალგაზრდებს მიმართავ, დაიცავით თქვენი არჩევანი, შექმენით თქვენი არჩევანი, გათავისუფლდით სუსის მეთოდებისაგან, გათავისუფლდით არაპროფესიონალიზმისგან პოლიტიკაში, გავთავისუფლდეთ თვალთვალისგან, უმუშევრობისგან, ძალადობისგან, ოდერებისგან, ნეპოტიზმისგან, სიზარმაცისგან, კერპებისგან, უიმედობისგან. ჩვენ ჩამოწერილი გაქვთ ბატონ დავით თუ რას უყურებთ? 38 წელია ვქნით იმედს. რესპუბლიკელები სამი თაობის პარტია ვართ და რესპუბლიკელების მოქმედი ხელმძღვანელები, ყველაზე ახალგაზრდა ხელმძღვანელები არიან ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და ყველაზე გამოცდილები. ჩვენ თოჯინებად არ ჩამოვატარეთ დიპლომები დასავლური. ჩვენს ხელმძღვანელებს, ჩვენს წევრებს ნამდვილი დიპლომები აქვთ, მაგრამ ნამდვილი დასავლურიც ბევრი, მაგრამ ნამდვილი პოლიტიკური გამოცდილებაც აქვს. აქვთ პრინციპულობა. პრინციპულობა არის მთავარი. მე არ გავწუხდა ჩემი ქვეყნიდან. მე არ მინდა რომ ჩვენ რაღაც განსაკუთრებით მეტი დრო დაგიწყოთ. მე ყოველთვის ჩამოვდიოდი ბათუმში. ასან აბაშიძის დროს მე მას ბათუმში უპირისპირდებოდი. მე არ სათფურის პირობებით არ მისარგებლია. მამამის და ნახოთ რას იზამს რესპუბლიკური პარტია. აქ უპირისპირდებოდი. აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებს. დიდი მადლობა. 7 ნოემბერს საქართველოს ხელისუფლებამ, სააკაშვილმა, აკადრა ქართველ ხალხს ის საშინელება, თქვენ რაც გადაიტანეთ, პირადად რაც გადაიტანეთ იმედში, პირადად თქვენ და 8 ნოემბერს ლევან ვარშალომიძემ აკადრა საქართველოს მეორე ქალაქში, ბათუმში, უნივერსიტეტში, ქართველ სტუდენტობას, პროფესორებს აკადრა, დარბევა, დაწავლა და მთელს ქალაქში დარბოდა ხალხი. აი ამ წარსულის ადეპტებს ჩვენ ვეწინააღმდეგებით. ვეწინააღმდეგებით იმ ხალხს, რომელთაც არაფერი არ გაუკეთებია. სადიო ლევან ვარშალომიძე 2003-4 წლების ასანთან დაპირისპირების დროს ან მანამდე არსად არ იყო, მარშუტკებს ითვლიდაო სააკაშვილმა თქვა. ჩვენ ვართ მომხრე იმისა, რომ ადამიანებს კონდეთ დიდი მადლობა ბატონ და გამიგზით ეკუთვნით და აქვს მოსაპოვებელი. დიდი მადლობა, დავალოდოთ არჩევნების შედეგებს, ნახოთ ვისა ირჩევს აჭარის ტერიტორიაზე ამ ხელგაწვდილი ხალხი. დიდი მადლობა ბატონ დავითს, დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის სიის პირველი ნომერი, რომელიც ბათუმიდან გვერდებოდა. ეხლა